ჩემი ნახევარი გარეგნობის და მონაცემების მქონე სხვა ადამიანები უამრავ რამეს აღწევენ. მე ვერა. სულ მიშლიდნენ ხელს. სულ. მაგრამ ღმერთი სურჯიდა მათ, ვინც ხელი შემიშალა და ცუდი გამიკეთა. ყველა მოკვდა, მამაო. რას ამბობ, ნენი? კი, ყველა მოკვდა. არა, ისე ნუ გამიგებთ, თითქოს მათი სიკვდილი მინდოდა. არა, ადამიანს ხანდახან მოუვლის თავში მსგავსი ფიქრები. მეც ხშირად გამეფიქრია ვინმეზე მოკვდეს თქო. მაგრამ მალევე ამომიგდია თავიდან. მამაო, ღმერთმა ყველა დასაჯა. ყველა. სისულელეა ეს. ღმერთი ასე არ ჯეს. რა ვიცი. ასე კი მოხდა და. მოკლედ მე არ ვიმსახურებდი ასე ცხოვრებას, მამაო. რატომ ვერ მივიღე ვერაფერი? ვერც შვილი. ნუ იფიქრებ ასე. ლილი, შენ ახალგაზრდა ქალი ხარ. განთელი, ლამაზი. ჩვენ არ ვიცით ღმერთი რატომ უშვებს სხვადასხვა რამეს, მაგრამ მადლობელი იყავი. ნუ საყვედურო ღმერთს რა. რა ვიცი, მამაო.